ჩემი დამოკიდებულება არის რომ ბუნებრივია უნდა ამოხდეს აღება და უნდა მკაცრად განაცხადოს ხელისუფლებამ რომ ესეთი ეს ჯრები კანონიკური იქნება თუ უკანონო თქვა ხაცერის კანონის მიხედვით მაგას არ აქვს მნიშვნელობა სეკულარულ სახელმწიფოში არ უნდა ქონდეს არავის უფლება რომ ნებისმიერი რელიგიური თუ სხვა შენებლობა აწარმოოს ხელისუფლებასთან შეუთანხმებლობა და რაც შეეხება სიტყვიერ შეთანხმებას და რაღაცა ლოცვა კურთხევებს და ესეც არის უბრალოდ სასაცილო და არანაირ კანონიერ პარალელებში არ ჩნდება. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის დივნის დეკანოზ მიქაელ ბოტკოველის განცხადება იმის შესახებ, რომ ქრისტიანულ სახელმწიფოში ხალხის ნება სადგან შუაშ და სადარა ეს აზრით ანტისახელმწიფოებრივი განცხადება, რადგანაც საქართველო არ არის ქრისტიანული სახელმწიფო კონსტიტუციის მიხედვით, არამედ არის საერო სახელმწიფო და სეკულარული სახელმწიფო. შესაბამისად ნებისმიერი ქმედება უნდა ხდებოდეს კანონის მიხედვით და ხალხს სად ხალხს მე ჩხალებში ვამბობ ამას ხალხს სადაც მოეპრიანება იქ რაიმე ააშენოს ან დადგას ეს მიუღებელია. ეხლა მეორე საკითხია რომ თუ გავითვალისწინებთ საქართველოს საპატრიარქოს გავლენას და ხელისუფლების დამოკიდებულებას საპატრიარქოს, მათ თავისუფლად შეუძლიათ რომ შეცვალონ კონსტიტუცია და გამოაცხადონ საქართველო ქრისტიანულ სახელმწიფო და მაშინ ბუნებრივია რაც უნდა ის დააკეთონ. თვითონ ეს დეკანოზ მიქაელ ბოტკოველის განცხადება რომ ხალხის ნება შემდეგ ძალიან გავსაჭირო საბჭოთა კავშირის პირველი პერიოდის ბოლშევიკი ლიდერების განცხადებას, მაგრამ როგორც თქვი, ახან ჯერჯერობით სეკულარულია ჩვენი სახელმწიფო, ბუნებრივია რომ კანონი უნდა იყოს დაცული და უკანონო ნაგებობები უნდა იყოს აღებული კანონის და კონსტიტუციის მიხედვით. საქართველო არის საერო სახელმწიფო, ჩემი აზრით რეალურად ჩვენთან არის მართლმადიდებლური პატრიოტული დიქტატურა, პატრიოტულსაც ჩხალებში ხმარობ და რეალურად ბუნებრივია რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი გნებავს ხელისუფლების წარმომადგენლები რეგიონებში თუ დედაქალაქში გარკვეული შიშით არიან განწყობი. თუ გამგეობა მოახდენს ამ ძრებს დააკანონებს ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს თუ სეკულარული სახელმწიფოა და მაინც თქვენ ამბობთ რომ უნდა აიღონ თუ როგორ? ეს რა თქმა უნდა უნდა აიღონ. ჩვენ ხედავთ რომ ეს იდეოლოგიზირება არამარტო ასე ვთქვათ საზოგადოებაზე ვრცელდება, არამედ ბუნებრივია იგივე გამგეობის ხელმძღვანელობებზე და თანამშრომლებზე, ასევე სამინისტროებზე და ხელისუფლების თანამშრომლებზე ვრცელდება. ჩვენ ხედავთ რომ ბუნებრივია ესენი საზოგადოების წევრები არიან, თვითონაც ეშინიათ, იმიტომ რომ ეკლესია ეუბნება რომ თქვათ ისინი გამოცხადებიან სატანისტებად ღმერთი მათ დაშჯით. თუ თვითონ მოსახლეობის ინიციატივით ხდება ამ ჯვრების გადგმა და თვითონ მოსახლეობა ადამიანი თავის ქუჩაში ქონდეს ეს ჯვარი და ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეთ? ეს ქუჩა არ არის თავისი, ხომ ეს ხო კერძო საკუთრება არ არის. შესაბამისად უნდა იყოს კანონის შესაბამისი, ეს ახლა ელემენტარული არის, ხო, შესაბამისი კომპეტენტური ორგანოს მიერ გაცემული და ეს კომპეტენტური ორგანო არის მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო ხელისუფლების წარმომადგენელი და არა რამე საეკლესიო თუ ასე ვთქვათ ჩოხოსნების თუ ჭეშმარიტი პატრიოტების და რაღაც ისეთი სახელმწიფო ორგანო უნდა გასცეს. მეორე საკითხი რომ ამ სახელმწიფო ორგანო უნდა იხელმძღვანელოს კონსტიტუციით და ასე ვთქვათ სეკულარული სახელმწიფოს პრინციპები და არ უნდა უყუროს კოჭი ასე ვთქვათ. გამიგეთ, მაგრამ აქ რა ხდება რომ სახელმწიფო ორგანოები უყურებენ რომ რა უნდა უმრავლესობას. და აი აქ ესეთი ჩიხური სიტუაცია იქნება, ანუ ეგრეთ წოდებული კონკორდატის არსებობაც კი, რომელიც რაღაცას ქვია ესე იგი საკონსტიტუციო შეთანხმება, არ აქცევს
საქართველოს ქრისტიანულ ან რომელიმე კონფესიურ სახელმწიფოს. საქართველოს სეკულარული სახელმწიფო და უნდა დაიცვას ხელისუფლება სეკულარული პრინციპები, მაგრამ თვითონ არ ესმის დავა. არ წარსულ ხელისუფლებას არ ესმოდა, არ ახლანდელ ხელისუფლებას, მის სამით უმეტეს რეგიონებში მათ წარმოადგენს რა არის სეკულარული.